მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გადავდივართ ჩვენი დღევანდელი შეკრების მეორე და ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე ასევე, სადაც ჩვენ კიდევ უფრო ძლიერდებით, რადგან ერთიანობას, ნაციონალურ მოძრაობას, პლატფორმა ერთიანობას წინასაარჩევნოდ უერთდება კიდევ ერთი პროდასავლური ევროპული სახალხო პარტიის წევრი პარტია. ეს არის ევროპული საქართველო და მისი ლიდერი გიგი წერეთელი, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი პოლიტიკოსი ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც ჰქონდა ყველაზე მაღალი არჩევითი პოზიცია საერთაშორისო არენაზე და წარმოადგენდა საქართველოს. მე მინახავს, როგორც ცემენ მას პატივს ეუთო საპარლამენტო ასამბლეაში, სადაც ის იყო პრეზიდენტი მრავალი წლის მანძილზე, და ეს რა თქმა უნდა არის ქვეყნის პრესტიჟი, საქართველოს პრესტიჟი, რომ ასეთ მაღალ არენაზე, უმაღლეს თანამდებობაზე და პასუხისმგებლობაზე იყო სწორედ ქართველი პოლიტიკოსი გიგი წერეთლის სახით. მე ძალიან მიხარია, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი, როდესაც ჯერ კიდევ რუსული კანონის რეინიცირებამდე საუბრობდა ერთიანობის მნიშვნელობაზე, ახლა მისი მუდმივი მოწოდებებით ერთიანობისკენ კიდევ ერთხელ აჩვენებს მთელს ქვეყანას და მთელს მსოფლიოს, რომ ის იყო, არის და იქნება მთავარი გამაერთიანებელი ჩვენს ქვეყანაში. სწორედ ერთიანობა მოიტანა დიდი ცვლილებები ჩვენი ქვეყნისთვის 2003 წელს და მჯერა სწორედ ერთიანობა მოიტანს დიდ ცვლილებებს ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ 26 ოქტომბერს, როდესაც ჩვენ ერთიანობით აუცილებლად გავიმარჯვებთ. ერთიანობა ჩვენთვის არ არის მხოლოდ სიტყვები. არ არის მხოლოდ სიტყვა, არ არის მხოლოდ საარჩევნო სლოგანი. ეს არის იდეა, რომლისაც წამს და გჯერა, რომ სწორედ ერთიანობით გავიმარჯვებთ. იმისთვის, რომ დავამარცხოთ ის კორუფცია, ის კლანური მართველობა, ის სიღარიბე, ის უპერსპექტივობა, რაც ივანიშვილის 12 წლიანმა მართველობამ მოიტანა. ჩვენ უნდა დავაბრუნოთ ქართველი დედები, რომლებიც დღეს იძულებით ემიგრაციაში იმყოფებიან საქართველოში. ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ქართული ოჯახები. ჩვენ უნდა მივცეთ ადამიანებს პერსპექტივის განცდა. ჩვენ უნდა მივცეთ ახალგაზრდებს ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა. ბავშვებს უნდა დაუბრუნოთ ლაღი ბავშვობა, ხოლო ჩვენს მშობლებს უნდა დაუბრუნოთ უზრუნველი სიბერე, ღირსეული სიბერე, რომელიც წაართვა ივანიშვილმა. ბავშვობაც წაართვა, სიბერეც წაართვა, პერსპექტივაც, იმედიც, ყველაფერი წაართვა იმ 12 წლიანმა მართველობამ, რაც ივანიშვილის რეჟიმმა მოიტანა, მაგრამ არსებობს იმედი, და ეს იმედი არის 26 ოქტომბერთან დაკავშირებული, როდესაც ჩვენ აუცილებლად უნდა გავერთიანდეთ. აუცილებლად უნდა გავაერთიანოთ ჩვენი ძალები და ნაციონალური მოძრაობა იქნება მთავარი ფლაგმანი ამ ერთიანობის და ამ გამარჯვების. ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული და თქვენი შემართება, თითოეული ჩვენი პარტიის წევრი შემართება, ის იმედი, ის რწმენა, რომელსაც ვხედავ, ყველგან იქნება ეს აჭარა, თუ სამეგრელო, თუ იმერეთი, თუ შიდა ქართლი, თუ ახალციხე, ყველგან მე ვხედავ, რომ დიახ, სწორედ ერთიანობა სურს ხალხს და სწორედ ერთიანობა მოიტანს იმ ძალიან დიდ გამარჯვებას, რომელიც ჩვენს ქვეყანას ჭირდება. ბოლო რამდენიმე კვირის მანძილზე მოვიარეთ მთელი საქართველო და ყველა მოგვიწოდებდა ერთიანობისკენ. ყველა მოგვიწოდებდა იმისკენ, რომ გავერთიანდეთ ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივის გადასარჩენად. ახლა ევროპული პერსპექტივა ერთი ხელის გაწვდენაზეა. როგორც არასდროს ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ევროკავშირის ღირსეული წევრი. ეს ისტორიული შანსი ჩვენ ხელიდან არ უნდა გავუშვათ. და მე მჯერა, რომ ჩვენ ამ შანსს ხელიდან არ გავუშვებთ და ძალიან მალე ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ჩვენ გავხსნით მოლაპარაკებებს ევროკავშირთან გაწევრიანებასთან დაკავშირებით. მე გპირდებით, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ საქართველო
გახსნის მოლაპარაკებებს ევროკავშირთან, გაწევრიანებასთან დაკავშირებით და უმოკლეს ვადაში ჩვენი ქვეყანა გახდება ევროკავშირის ღირსეული წევრი. პრეზიდენტი სააკაშვილი, როგორც აღნიშნე, იყო მთავარი მოტივატორი ჩვენი გამსხვილების, ჩვენი გაერთიანების და კვლავაც მე მჯერა დღევანდელი გამსხვილებით ის იქნება ძალიან ბედნიერი. ერთის მხრივ კობა ნაყოფია, როგორც მან თქვა, მისი ძველი თანამებრძოლი, მისი ძალიან კარგი მეგობარი შემოგვიერთდა, მეორეს მხრივ ევროპული საქართველო პარტია, რომელიც არის ევროპული, დიდი ევროპული ოჯახის წევრი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის, ასევე შემოგვიერთდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გაძლიერება ჩვენი პოლიტიკური პლატფორმისთვის. ასე რომ, გავძლიერდეთ, გავხნევდეთ, ერთმანეთს ხელები ჩავჭიდოთ, წინ გამარჯვებისკენ ერთიანობით ვიმარჯვებთ. ბატონ გიგის მინდა ხოვო სცენაზე. დიდი მადლობა დინა, მინდა ყველას მოგესალმოთ, ძვირფასო მეგობრებო. თავეთო მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ამ დარბაზში არის ჩემთვის ძალიან ახლობელი, მიხარია რომ ისევ შეხვდით, ზოგს უფრო ხშირად ხვდებოდით, ზოგს ნაკლებად. ამ პერიოდში ჩვენი ისტორიის, თუნდაც ბოლო დეკადაში საქართველომ ძალიან ბევრი რამ გადაიტანა თითოეულმა ჩვენთაგანმა, განსაკუთრებით 2012 წლის შემდეგ და მე ვფიქრობ, რომ დღეს უფრო მაღალი ღირებულება აი ამ მომენტში ჩვენი ისტორიის არა გვაქვს, ვიდრე ეს არის ძალების გაერთიანება და გაერთიანება იმ ძალების, იმ დემოკრატიული ძალების, რომელსაც შეუძლია გამარჯვება მოიტანოს საქართველოში. მე მესმის, ეს პროცესი არ არის მარტივი. როდესაც ისტორიას ვახსენებთ, არის ბევრი რამ, რამაც შესაძლებელია პოლიტიკური ძალები, მათ შორის პერსონებიც, ინდივიდები რაღაც მომენტში დააშორა ერთმანეთს, მაგრამ მე ბედნიერი ვარ, როცა ვხედავ, რომ დღეს ბევრი პოლიტიკური პარტია, ბევრი გუნდი ძალიან პასუხისგებლობით ეკიდება ამ საკითხს, რასაც ერთიანობა ქვია. იმიტომ რომ რასაც ჩვენ დღეს ქვეყანაში ვხედავთ, იქნება ეს საშინაო პოლიტიკა თუ იქნება ეს საგარეო პოლიტიკა, რასაც აწლეულებით ვაშენებდით, როგორც მივდიოდით წინ ევროპისკენ, მივდიოდით წინ ნატოსკენ, რომელსაც დღეს არავინ არ ახსენებს, ქვეყანა ძლიერდებოდა, ქვეყანა ფეხზდგებოდა და დღეს ვხედავთ, რომ რეგრესი არის აბსოლუტურად შესამჩნევი. ჩვენ ქვეყანაში სიღარიბე მაღალია, კორუფცია მაღალია, ჩვენ ვხედავთ, იცლება, ამაზე თინა საუბრობდა და ყველანი ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვხედავთ ყოველდღიურად, ქალაქებში, სოფლებში, ადამიანები გადიან და გადიან უიმედობის გამო და ერთი სული აქვთ, როდის დაბრუნდებიან თავის ქვეყანაში. ჩვენ ვხედავთ, როგორ დაინგრა და როგორ რის რა უფსკრულის პირზეა ჩვენი ურთიერთობები ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. როგორ გაჩერდა ყველაფერი ევროინტეგრაციის გზაზე. და ამას ჩვენ ცალ-ცალკე, რაღაცნაირად გათითოკაცებულად, ილიასეული მარტო მეობით, რომელსაც ის უწოდებდა სწორედ უგემურ მეობას, როცა ჩვენობა არის მთავარი, როცაც ერთობა არის ძალა და ერთიანობა არის ძალა, აი სწორედ ეს განცდაა დღეს საქართველოში და მე მგონია, რომ ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის, ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის მთავარი ღირებულებაც და იმპერატივიც უნდა იყოს ეს. რაღაც უნდა გადადო გვერდზე, ეს რაღაც შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი, ფასეული, პირადული, მაგრამ უნდა გესმოდეს, რომ ხალხისთვის სამსახური, საზოგადოებისთვის სამსახური პასუხი იმ ნდობაზე, იმ გამოწვევაზე, იმ სირთულეზე, რომელიც ადამიანებს აქვთ, არის სწორი ნაბიჯი პოლიტიკოსების მხრიდან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ევროპული საქართველოს გადაწყვეტილება და მინდა გითხრათ, ეს არ არის არც ჩემი გადაწყვეტილება, არ რომელიმე სხვა ლიდერის გადაწყვეტილება, თუნდაც იმ ძალიან მტკივნეული მომენტის შემდეგ, როდესაც მოხდა დაყოფა სულ ცოტა ხნის წინ, მე ვფიქრობ, რომ ევროპულმა საქართველომ გადადგა სწორი ნაბიჯი, როდესაც განაცხადა და ჩვენ ეს გავიარეთ ბევრჯერ, ჰქონდა ყველასთან კონსულტაციები, აქვე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ჩვენს პოტენციურ პარტნიორს, ვისთანაც არსებობდა ჩვენი მოლაპარაკებები, მაგრამ
ნახეთ რომ დღეს მზადყოფნა, მზაობა და ძალაც და პერსპექტივაც არის ძალიან დიდი ერთიანობაში იმ გუნჩი იმ პარტნიორებთან ერთად, ვისთანაც დღეს არის ევროპული საქართველო. ჩვენ ყოველთვის ვიყავით ჩვენი პოლიტიკური გუნდი ადრეც და შემდეგაც. როდესაც დამოუკიდებლად ხდებოდა გარკვეული გზის გავლა, ვიყავით იმღირებულებების ერთგული, რასაც საქართველოს ევროპული დასავლური მომავალი ქვია და მთელი ბრძოლა, მთელი ძალღონე, ჩემი აზრით, ყველანაირი რესურსი ამისთვის იხარჯებოდა და უნდა დაიხარჯოს, რომ ჩვენ როგორმე დავაღწიოთ თავი რუსეთის ორბიტას და ვიყოთ ქვეყანა, სადაც იქნება ლიბერალურ დემოკრატიული მოწყობა, სადაც ადამიანები ყველა თაობაზე აქვს ლაპარაკი. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ახალგაზრდობას. ძალიან გჯერა მათი, ძალიან გჯერა, რომ ის მუხტი, რომელიც არსებობდა ამ თვეების განმავლობაში, სწორედ იმის გამო, რომ დაეცვათ მომავალი. დაეცვათ არა მარტო თავისი, არამედ ჩვენის, ყველა თაობის. რომ ამ ახალგაზრდობის მუხტი აუცილებლად და ჩვენი საზოგადოების მუხტი და ენერგია აუცილებლად გარდაიქმნება საარჩევნო ენერგიად. და არჩევნებზე მოხდება ისულებები, რომელიც ჭირდება ამ ქვეყანას და ჭირდება ყველა თაობას. მე მინდა ამას ხაზი გაუსვა. ამიტომ მე მგონია, რომ შეიძლება ახლა დღეს ცოტა მეც ვთაუბრობთ, მაგრამ ეს უნდა იყოს ქვეყანა, სადაც ყველა იგრძნობს თავს, რომ ცხოვრობს ნორმალურ ცივილიზებულ ქვეყანაში, სადაც არ იქნებიან პოლიტპატიმრები, სადაც არ იქნება შიში იმისა, რომ ადამიანები უსაფრთხოდ გავლენ ქუჩაში, სადაც არ იქნება შიში იმისა, რომ თუ უკმაყოფილება იქნება, ადამიანებს შეეძლებათ მანიფესტაციაზე გავიდნენ და ისინი არ დააკავონ და არ დაიჭირონ და არ ცემონ, უბრალოდ ისე, როგორც ამას ავტოკრატიებში ვხედავთ. ამიტომ ეს არის ამოცანა, ყველაფერი არის ძალიან ნათელი. მე არ მიჭირს ამაზე საუბარი არანაირად დღეს ამ დარბაზში ან არსად, იმის გამო, რომ ვხედავ ძალიან ნათელ მიზანს, ძალიან დიდ მიზანს და ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ ეტაპს. და ჩვენ თუ აქ ვერ ვივარგებთ, როგორც პოლიტიკოსები, როგორც მსახურები ამ საზოგადოების, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დაისმება მომავლისთვის და ეს არაფრით არ უნდა მოხდეს. საქართველომ უნდა გაიმარჯოს ეს გამარჯვება. ეს გამარჯვება არ იქნება არავის ანგარიშსტორებისთვის, ეს ჩემთვის, ეს ჩემშია. ეს უნდა იყოს იმისთვის, რომ ყველამ იპოვოს თავისი ადგილი ამ ქვეყანაში, ვიღაც ხელისუფლებაში, ვიღაც ოპოზიციაში, ვიღაც საერთო საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მაგრამ ადამიანებს უნდა ესმოდეთ, რომ ისინი ცხოვრობენ ნორმალურ, ცივილიზებულ, დასავლურ საქართველოში და არა რუსეთის ორბიტაზე მბრუნავ ქვეყანაში. ამიტომ მინდა რომ რა ვიცი, წარმატება უსურო საქართველოს, წარმატება უსურო ამ კოალიციას, რომლის ნაწილიც ევროპული საქართველო გახდა და ოქტომბერში მე მგონი ყველა ვიზეიმებთ იმ დიცულებას, რასაც ყველა ელოდება. სოფლიოში ელოდებიან, არა მარტო საქართველოში. მადლობა. კიდევ ერთხელ თინა დიდი მადლობა თქვენ. ასევე სცენაზე მინდა ვთხოვო ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის კოალიციურ პარტნიორს, სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარეს გიორგი ვაშაძეს. მადლობა. მოგესალმებით, მიხარია, რომ კიდე ერთი ნაბიჯი გადაიდგა ერთიანობისკენ. მიხარია, რომ ევროპული საქართველო აქ არის, ევროპული საქართველოს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად არის. ჩვენი სტრატეგია აღმოშენებელი აქ ვართ. ჩვენი აკადემიკოსები და ასე ვთქვა დიპლომატები აქ არიან, გია აქ არის, ლაშა აქ არის, დამოუკიდებელი დეპუტატები აქ არიან. ფართოვდებით, ვიზრდებით, მეტნი ვართ, იმიტომ რომ გამარჯვების გზა არის ერთიანობაში. ჩვენი საქართველოს ისტორია, ჩვენი სამშობლოს ისტორია აჩვენებს. ქართველი ხალხი იმარჯვებს, როცა ერთად გავართ. ჩვენ მარცხდებით, როცა ვართ ცალ-ცალკე, ვართ გათითოკაცებული. ჩვენი ოპონენტის, ქართული ოცნების მიზანია, რომ დაგშალოს, დაგყოს, წაკიდოს ერთმანეთს, ცრუ დილემები შემოიტანოს. ჩვენი მიზანია ერთად დავდგეთ. გავერთიანდეთ და ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ გაიმარჯოს საქართველომ. 26 ოქტომბერს უნდა გაიმარჯოს საქართველომ, ქართველმა ხალხმა და თქვენ ხართ ამის მთავარი ფუნდამენტი, რაზეც ეს გამარჯვება უნდა აშენდეს. მართლაც ვფიქრობ, რომ უპრეცედენტო, ალბათ უახლოეს საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნები არის 26 ოქტომბერი. ეს არის არჩევნები, როცა საქართველოს მოქალაქეებმა უნდა გასცენ პასუხი კითხვას: როგორ საქართველოში გვინდა ვიცხოვროთ ჩვენ?
ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ ევროკავშირის წევრ საქართველოში, თუ გვინდა ვიცხოვროთ კორუფციულ ჭაობში, რომელიც შემოგთავაზა ივანიშვილმა. გვინდა ვიცხოვროთ განვითარებულ საქართველოში, სადაც ემიგრანტები უკან ბრუნდებიან, თუ საქართველოში, რომელიც დაცლილია ქართველებისგან. გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც მეტი და მეტი ბავშვი იბადება ყოველ წელს, თუ საქართველოში, რომელიც დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე არის. გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც ამერიკული და ევროპული ინვესტიციები შემოდიან და იქმნება მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები, თუ გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც გაჭირვება უსულ უფრო და უფრო მეტ პრობლემას გვიქმნის ყოველდღიურ ცხოვრებაში. გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც პენსიონერს აქვს ღირსეული პენსია და ის თავის ოჯახთან ერთად ცხოვრობს, თუ გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც პენსიონერს არჩევანის გაკეთება უწევს საჭმელს და წამალს შორის. გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც ვეტერანები დაფასებულები არიან, დევნილები მიხედილი არიან, თუ გვინდა ვიცხოვროთ საქართველოში, სადაც ვეტერანობა სირცხვილია და თავდაცვის ჩვენს ასე ვთქვა ძლიერ ჯარისკაცებს პატივი არ მიეგება შესაბამისი. ამიტომ ვამბობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი და ამ არჩევანს მე დარწმუნებული ვარ, ყველანი ერთად გავაკეთებთ, რომ საქართველო გახდება ევროკავშირის ღირსეული წევრი და ჩვენ ხართ ამის მთავარი გადაწყვეტილების მიმღები. მე ძალსახად მინდა ვთქვა და ყველას ხაზი მინდა გაუსვა, ძალიან მკაფიოდ ამ გაერთიანების მთავარი ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი. მივესალმოთ მას და დარწმუნებული ვარ საქართველოს გამარჯვებასთან ერთად. საქართველოს გამარჯვებასთან ერთად თავისუფალი იქნება მიხეილ სააკაშვილი და ჩვენ საბოლოო ჯამში მივახცევთ წარმატებას. დღეს ისე როგორც არასდროს, სწორედ მიშას ენერგია შირდება საქართველოს. დიახ, მიშას ენერგია შირდება საქართველოს იმისთვის, რომ სწრაფად მოხდეს საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში. მოვიზიდოთ ინვესტიციები, ფუნდამენტური რეფორმები გატარდეს და ქვეყანა წავიდეს წინ. მეგობრებო, მე ერთი რამ შემიძლია ღიად გითხრათ. ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიმუშაოთ ერთ გუნდად. ერთ გუნდად შეკრულებმა. აღარ არის დრო იმის, რომ დაკიდე გარჩევები დავწყოთ. ძალიან ცოტა დარჩა არჩევნებამდე, ღიად მინდა გითხრათ. ძალიან ცოტა არის დარჩენილი და გამარჯვება თავისით არ მოვა. მაგრამ მე მჯერა, რომ ჩვენი მუხჩაუხრელი შრომით, ჩვენი ერთიანობით, ჩვენი დღეიდან 24/7-ზე მუშაობით ჩვენ დიდ წარმატებას მივახცევთ და ამის ფუნდამენტი იყოს მოდი დღევანდელი დღე. დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ კიდე ერთი ნაბიჯი გადადგა, მივესალმები კობანაყოფიას აქტიურ, ასე ვთქვათ, პროცესში დაბრუნებას, სამუშაო პროცესში და მოდით დღეიდან გადავდოთ ყველაფერი გვერდზე და ერთი რამ გვახსოვდეს ხოლოდ. სამშობლოს ვეიმედებით ჩვენ. საქართველოს ვეიმედებით ჩვენ. ჩვენს მოქალაქეებს ვეიმედებით ჩვენ და ამიტომ უნდა გავიმარჯოთ იმისთვის, რომ იზეიმოს საქართველო. ერთხელ და სამუდამოდ. ჩვენ როგორც გიყურებთ ჯერა, რომ საქართველოს შევიყვანთ ევროკავშირში. საქართველოს ყველა მოქალაქეს ექნება ევროკავშირის პასპორტი, საქართველოს ჩვენ უვიზოთვივლით ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩვენ აუცილებლად ხელს ჩამოვარდმებთ მსოფლიო ლიდერებს იმ ლიდერთა შეკრებაზე, სადაც საქართველოს ექნება ღირსეული ადგილი. დიდი მადლობა. მე მგონი თამუნასაც და გიასაც ხოვოთ, რომ დაბატაყობას, რა თქმა უნდა. გია, მოდი თამუნა, ხოვ, რომ არა ყველანი ერთად გამოჩნდეთ აქ. ეს მიკროფონი გვინდა, თუ შეიძლება, მიკროფონი სად არის? მიკროფონი გვინდა. ხელი როგორ ჩამოვარდოთ ახლა ერთმა? ჩვენი სიმბოლოა ხელის ჩამორთმევა, ხო? ეს ჩვენ ადრე ესე გქონდა რა. ხო. აი. წინ გამარჯვებისთვის. მადლობა ყველას, ვიფასებო, ძალა ერთობაშია. ეს სიტყვები მიხეილ სააკაშვილმა ჩვენ გერბზე თავის ხელით დააწერა და დღესაც ჯერ არა სწორედ ერთიანობა მოგვიტანს დიდ გამარჯვებას. ძალიან მიყვარხართ, მეიმედებით ცოტა დრო დარჩა გამარჯვებამდე და პრეზიდენტი სააკაშვილის თავისუფლებამდე. ახლა კი მიშას მიმართოთ, გვინდა რომ გაგაცნოთ. ჩავდივარ თუ ვიდგეთ აქ. მოიცა იდეთ მაშინ და ბარემ და ყობა.
ჩავდივარ თუ ვიდგეთ ფინალში? ვიყოთ. მოგესალმებით, მეგობრებო. ხრმად წავს რომ 26 ოქტომბერს გავიმარჯვებთ, ჩემთვის პატივია რომ წავიკითხო იმ ადამიანის მიმართვა, რომელიც იქნება მთავარი ფაქტორი ამ გამარჯვებაში, ის არის მიხეილ სააკაშვილი და მან დადო თავის სიცოცხლე და ჯანმრთელობა ამ გამარჯვებისთვის. ჩემო ამაყო, გაუტეხილო, სამშობლოზე უზომოდ შეყვარებულო ხალხო, თავისუფლების გამარჯვების, ჩვენი გეგმების განხორციელების დრო მოვიდა. არასოდეს ყოფილა არჩევანი ისე მკაფიო როგორც დღეს. ერთ მხარესაა თავისუფლება, უსაფრთხოება და სიმდიდრე ევროპასთან და ამერიკასთან ერთად. მეორე მხარესაა მონობა, სიღარიბე და შიში ცხოვრება რუსეთთან ერთად. ერთ მხარესაა ჩვენი ერთიანობა, ერთ მუჭად შეკრა და მთლიანი საქართველო და მეორე მხარესაა ქართული ოცნების სიძულვილი, დაპირისპირება და ხალხისგან დაცვლილი, დაქუსმაცებული საქართველო. ერთ მხარესაა ოჯახების პრობლემებზე ზრუნველი მთავრობა და მეორე მხარეს ქართული ოცნების კრიმინალური, კორუფციული კლანი, რომელიც ხალხის ხარჯზე მდიდრდება. პრობლემები ნამდვილად ბევრია, მაგრამ დაუძლეველი არა. მე ვარ მიხეილ სააკაშვილი და ჩემს დაპირებებს ყოველთვის ვასრულებ. მე თქვენ დაგვირდით საქართველოს კორუფციისა და კრიმინალის გარეშე და მე დავამარცხე კორუფცია და კრიმინალი. მე თქვენ დაგვირდით ნიჭსა და დამსახურებებზე მორგებულ წესრიგს. 20 წელია ქართულმა ახალგაზრდებმა არიციან რა არის უნივერსიტეტში ჩაწყობით მოხვედრა, არიციან უსამართლობისთვის თავის დახრა. ამიტომაც იბრძვიან ასე თავგანწირვით საკუთარი ევროპული მომავლისთვის. მე თქვენ დაგვირდით საქართველოს ევროპაში და განახორციელე რეფორმები რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ უვიზო მიმოსვლა და თავისუფალი ვაჭრობა ევროპასთან. მე თქვენ გპირდებოდით ეკონომიკის და ინფრასტრუქტურის სწრაფ განვითარებას და ჩემი პრეზიდენტობის დროს დოლარში გამოსახული ეკონომიკა თითქმის 5-ჯერ გაიზარდა. განახტა ქალაქები და დაიგო გზები, მოვიდა შუქი და აშენდა უფრო მეტი, ვიდრე წინა აწლეულების განმავლობაში ერთად აღებული. მე თქვენ დაგვირდით, რომ საკუთარ სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და უზრუნველ ცხოვრებას დავთმოვდით თქვენთვის და მე აქ ვარ თქვენ გვერდით უსამართლო პატიმრობაში. ერთად უნდა ვიმუშაოთ, რათა უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ. ჩვენ გვინდა ქვეყანაში ფული შემოვიდეს და მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები შეიქმნას, რომ ოჯახები შემოსავლელი გაიზარდოს. ჩვენ გვინდა ფასემა დაიწიოს და ადამიანი მაღაზიაში თამამად შედიოდეს. ჩვენ გვინდა ოჯახები ერთიანდებოდეს და არიხრჩებოდეს სიღარიბისა და ემიგრაციის გამო. ჩვენ გვინდა სოციალური სამართლიანობა დამკვიდრდეს და ადამიანი, მით უმეტეს პენსიონერი, ბანკის ვალმა არ დაახშოს. ჩვენ გვინდა მეტი ბავშვი იბადებოდეს. ჩვენ გვინდა ახალგაზრდებს სწავლის, მუშაობის, თავიანთი გეგმების განხორციელების შეუზღუდავი შესაძლებლობა ქონდეს. ჩვენ გვინდა ყოველ მოქალაქეს ევროპული განათლება, ჯანდაცვა და სოციალური უსაფრთხოება ქონდეს. პენსიონერსა თუ სტუდენტს შეზღუდული შესაძლებლობების ქონდა პირსა თუ სოციალურად დაუცველ ხვანდელი დღის არეშინოდეს. ჩვენ გვინდა ჩვენი სოფლები და ქალაქები სიცოცხლით იყოს სავსე, წყალმომარაგება, გზები და პარკინგი მოწესრიგდეს. ქალაქები გამწვანდეს და საცობებისგან გათავისუფდეს. ჩვენ გვინდა ევროპის კავშირის წევრი, ერთიანი და მთლიანი საქართველო. ეს მომავალი იწყება ქართული ოცნების დამარცხებით. ეს მომავალი იწყება ერთიანობით. აირჩი ერთიანობა ნომერი 5. თავისუფლება მიშას და გამარჯვება ჩვენს ქვეყანას. მადლობა.